და ნებისმიერ თემაზე შეუძლიათ უკანასკნელი სიტყვებით გლანძღვა. შარშან წინ ვცადე ტატო რაღაც ბებიების და ბაბუების მიმართვას განსაკუთრებული დამოკიდებულება. ხო და მთელ ევროპაში, ამერიკაში, მთელ მსოფლიოში არსებობს ბებიის დღე. ხო და მივმართე ამ ჩვენს პარლამენტს შარშანწინ, რომ თან ეს ნუ დაუსაბუთე რომ ამ ქვეყანაში, ამერიკაში არის მე მგონი 30-იანი თუ 40 წლებიდან აღარ მახსოვს. დავაწესოთ მეთქი ამ ჩვენ ქვეყანაშიც. სესილია თაყაიშვილი არის 17 თუ 19 სექტემბერს, მოკლედ შემოდგომაზეა. რაღაცნაირად მთელი ქვეყნის ბებია. ხო, სესილიას დაბადების დღეს დავამთხვიოთ მეთქი, დავაწესოთ ბებიის დღე და ამ დღეს რაღაც განსაკუთრებულად მოვეფეროთ. არ ვიცი, ბებიისთვის გითქვამს მიყვარხარ როდეს. მე სამწუხაროდ არ მithქვამს. მე მithქვამს. ეგეც მქონდა რომ მქონდა ეგ ბედნიერება. ამერიკის პრეზიდენტის სიტყვები მქონა ის წამზღვარებული იქ წერილში, რომ აი ეს პრეზიდენტი ამბობს, რომ ამ დღეს მაინც უთხრათ ბებიებს და ბაბუებს, რომ მიყვარხარ. ვქნათ მეთქი ეს. ხო და რადგან მიმართა მოქალაქეებმა, ეხლა პარლამენტმა ეგ საკითხი გაიტანა და განხილვა დაიწყო და მედიამ გაიგო, ბუნებრივია, რომ ასეთ უცნაურ საკითხს განიხილავს პარლამენტი, Facebook-ში დაიდო და სამი ღამე არ მეძინა ნერვიულობისგან. ნუ გინება და ის ხო, მაგრამ ხალხი ბევრი ძალიან მწყევლი და წყევლის არ ვიცი, მეშინია რატომღაც. სამი ღამე ვიწექი და ვნერვიულობდი, რამე არ დაემართოს ამ ჩემ შვილებს, რა მინდოდა, რა ბებია და რა ბაბუა მოვინდო ამით.